მსოფლიო ბანკის აღმასრულებელმა საბჭომ 12 მილიარდი დოლარის ოდენობის ფინანსური რესურსი დაამტკიცა. ამის შესახებ ინფორმაცია მსოფლიო ბანკის ოფიციალურ ვებ-გვერდზე ვრცელდება. როგორც განცხადებაშია მითითებული, გამოყოფილი თანხა განვითარებადი ქვეყნებისთვის კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის და ტესტების შეძენას და ინფიცირებულების მკურნალობას მოხმარდება. ჩვენ ვაფართოვებთ დაჩქარებულ მიდგომას კორონავირუსით გამოწვეულ საგანგებო სიტუაციაზე რეაგირების კუთხით, რათა განვითარებად ქვეყნებს ვაქცინაზე სამართლიანი და თანაბარი ცდომა ჰქონდეთ. უსაფრთხო და ეფექტიანი ვაქცინისადმი ცდომა არის საკვანძო პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში, განაცხადა მსოფლიო ბანკის ჯგუფის პრეზიდენტმა დევიდ მალპასმა.